Շինական Սակուտեսա Մինիստրոս Թանամշոբլებმა ნარკოდანაშაულისთვის ორი პირი დააგავეს, ერთ-ერთი მათგანი აზერბაიჯანის მოხალხეა. მას ბრალად ნარკოტიკული საშუალების რეალიზება ედება. რაც შეეხება მეორე დაკავებულს, ის წარსულში ნარკოდანაშაულისთვის ერთხელ უკვე არის დასამართლები, ორივე დანაშავე დაკავების მომენტში ნარკოტიკული საშუალების შემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა. ალექსი მთავარი სამართლოს დეტექტივების სამართლოს თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიული საგამოძიებო მოქმედების შედეგად ნარკორეალიზაციის ფაქტზე აზერბაიჯანის მოქალაქე დააკავეს. სამართალდამცველებმა მისი პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალება ოპიუმი ამოიღეს. ასევე დაკავებულია კიდევ ერთი პიროვნება, რომელმაც ნარკოტიკული საშუალება ოპიუმი ნარკორეალიზატორისგან შეიძინა. ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ორივე ბრალდებული დაკავების მომენტში ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა.